რამდენიმე თვის განმავლობაში დალუქულ შენობაში ტელეკომპანია მაესტროს თანამშრომლები დღეს შევიდნენ. ოფისიდან წაღებულია რამდენიმე მილიონი ლარის ღირებულების აპარატურა, განადგურებულია ინვენტარი, დაზიანებულია კედლები და იატაკი. სახლის მეპატრონემ ადგილზე საპატრულო პოლიცია გამოიძახა, თუმცა პოლიცია ადგილზე რამდენიმე საათის დაგვიანებით მივიდა. მაესტროს ადვოკატები ეროსი კიწმარიშვილისგან ზარალის ანაზღაურებას ითხოვენ და აცხადებენ, რომ მოპარული ტექნიკის დასაბრუნებლად ტელეკომპანია ყველა სამართლებრივი გზით გააგრძელებს ბრძოლას. Რამდენიმე თვიანი პაუზის შემდეგ მაესტროს თანამშრომლები ნუცუბიძის ქუჩაზე მდებარე ოფისში პირველად შევიდნენ. Სახლი დაზიანებული და დაბინძურებული დახვდათ, კედლები დაუბებული და ჩამონგრეული, ოთახებში კი სიბინძურე და ანტისანიტარია. საშინელ ფრეშია სახლი, განადგურებულია ყველაფერი აბსოლუტურად. იატაკიდან დაწყებული ჭერით დამთავრებული კარებები, გარკვეულ სართულებზე ვერ შევძელით შესვლა. ტელეკომპანია მაესტროს თანამშრომლებს კუთვნილი აპარატურა ადგილზე არ დახვდათ. სტუდიაში დარჩენილი ტექნიკა და დეკორაციები დამდრეული იყო. დაახლოებით 9 მილიონის აპარატურა იდო მხოლოდ ამ კუთხეში. მთლიანად ყველაფერი არის გაძარცვული, წაღებულია, გაჩანაგებულია. ეს არის ელემენტარული ძარცვა. ჩვენ ამ ეს რო თავიდან აგვეცილებინა, პოლიციას შევატყობინეთ თავის დროზე, მათ რეაგირება არ მოახდინეს. აბსოლუტურად ყველაფერი წაღებულია. ეხლა მეორე სართულზე ვცდილობ შევიდეთ, იქ სადაც არქივი ქონდა, ნოთელი საეთერო იყო და ალბათ სავარაუდოდ რაც ფანჯრებიდან ჩანს, ეგეც არ არის. მაესტროს თანამშრომლები და ადვოკატები აპარატურის დაკარგვასა და გაფუჭებაში რუსთავის მედიის მართვის დამფუძნებელს ეროსი კიწმარიშვილს ადანაშაულებენ. უნებურებია ჩვენ მოვითხოვთ აუცილებლად სისხლის სამართლის საქმისადგურას ამ პირების მიმართ, ეს ერთი, მეორე დაითვლება ზარალი და სამოქალაქო სარჩელით. ბატონიერის კიწმარიშვილის კომპანიას და მას მოვთხოვთ ამ მიყენებული ზიანის ანაზღაურებას. რუსთავის მედიის მართვის კომპანიაში ბრალდებას უარყოფენ. მათი განცხადებით კომპანიამ სტუდია მაესტროსგან ტერიტორია ასეთივე მდგომარეობაში ჩაიბარა და მათ იქ არაფერი გაუფუჭებიათ და დაუზიანებიათ. როგორც კომპანიის ხელმძღვანელობისგან არის ჩემთვის ცნობილი, იქ რუსთავის მედიის მართვის კომპანიას არანაირი ფუნქციონება არ განხორციელებია. ალბათ ის რომ იქიდან არცეთეში გასულანდა თქვა არსამე სხვა ფუნქციონება არ განხორციელებია, შემამისად იქ რაიმეს გაფუჭება ან დაზიანება არ მოხდარა. ის ყველაფერი რაც თქვენ დღეს იქ იხილეთ არის იმ მდგომარეობაში, ამ მდგომარეობაში რუსთავის მედიის მართვის კომპანიამ ჩაიბარა. ეროსი კიწმარიშვილმა ნუცუბიძის 93-ში მდებარე ოფისი 2011 წლის დეკემბერში დაიკავა, რის შემდეგაც სტუდია მაესტრომ რუსთავის მედიის მართვის კომპანიასთან ხელშეკრულება გააუქმა. ორდღიანი ბლოკადის შემდეგ შენობა მაესტროს თანამშრომლებმა დატოვეს. ნუცუბიძის 93-ში თანმფლებირებთან ერთად დარჩა ეროსი კიწმარიშვილი. ტელეკომპანია მაესტროს უკვე ყოფილ შენობაში ამ დროისთვის კრიმინალური პოლიცია მუშაობს.